დეპარტამენტი და სამსახურზე და ამით მინდა წარმოგედგინო ახალი გუნდი, ახალი ხედვი. ასევე გავლილი სამეთაურო სამსახურო კოლეჯი ამერიკაში. მინდა წარმოგედგინოთ ახალი გუნდი, ახალი ხედვით და მაქვს პატივი წარმოგედგინოთ ჩემი მოადგილეები, რომლებთან ერთადაც მე განვახორციელებ იმ რეფორმებს და იმ გეგმებს შევასრულებთ, რომელიც ჩვენ გვაქვს დაგეგმილი. Da, mi-a dat armă gedginot. Ce mi-a pirul lui Moadgine? Moadgine, batoni Nika Džanjgava, polkovniki, Romel Satsavs, Kanatleba, Mirebuli, Ameriki, Šertebul, Statepši, Mazdam Taurebuli, Auks, Ameriki, Kapitni Sakari, Kursi, Auks, Auks, Aseve, Gaulili, Samit Eurosaštavo, Kolegi, Amerika, Ši, da, Dam Taurebuli, Auks, Aseve, Ameriki, Somis, Kolegi, Uprosturet, Ameriki, Taudafis, Universiteti, Auks, Doctoris, Harishi, Auks, დიდი გამოცდილება ჯარში მუშაობის, მას აქვს ნამუშევარი სხვადასხვა წლებში, სხვადასხვა თანამდებობებზე. ბატონი ნიკა ჩაიბარებს იმ პორტფელს, რომელიც მე მიბარა აქამდე, როგორც პირველი მოადგილე. მისი მოვალეობა იქნება ორმხრივი თანამშრომლობის კუთხით, პარტნიორ ქვეყნებთან ურთიერთობების გაღრმავება, ასევე ის პასუხისგებელი იქნება ნატო-საქართველოს პაკეტის იმპლემენტაციისა და აღსრულების პროცესში. ის ასევე ჩართული იქნება საქართველოს მზადყოფნის პროგრამაში და დიდი პასუხისგებლობა ეკისრება ასევე ყველა ის რაც სწავლებები და საერთაშორისო ღონისძიებები იქნება ამმართულებით იქნება აქტიურად ჩართული და განათლების კუთხით ასევე ის ჩაიბარებს პასუხისგებლობას. მე მინდა მეორე მოადგილე წარმოგიდგინოთ, ბატონი ზაზაჩხაიძე, მასაც ასევე ამერიკაში აქვს განათლება მიღებული, საქართველოში აქვს დამთავრებული სამეთაურო საშტაბო კოლეჯი და ასევე დამთავრებული აქვს აკადემია, სამხედრო აკადემია. ჩვენ ერთად გვიმუშავია მრავალი წლის განმავლობაში, ერთად მუშაობდით კოჯრის პრეზიდენტიშვილების რაზმშიც, მასაც ასევე აქვს დიდი გამოცდილება და ნამუშევარი აქვს სხვადასხვა თანამდებობებზე სხვადასხვა წლებში. Არის მაღალი პროფესიონალი, გამორჩევა დისციპლინის მაღალი ხარისხით და ის პასუხისგებელი იქნება შტაბის ელემენტზე, ის იქნება როგორც მოადგილი, ასევე ეს არ არის ოფიციალური ტერმინი, მაგრამ საზღვარგარეთ მიღებული ტერმინია, იქნება შტაბის დირექტორი, რომელიც პასუხისგებელი იქნება ყველა ჯეი დეპარტამენტზე და სწორედ ის იქნება პიროვნება, რომელიც თავისი ლიდერშიპის გარშემო გაიერთიანებს ყველა დეპარტამენტს და სამსახურს და დამეხმარება მე გადაწყვეტილების მიღების პროცესში. აქვე მინდა წარმოადგინო ასევე პოლკოვნიკი შავლა ჯავახიძე, მასაც ასევე აქვს განათლება მიღებული ამერიკის შეერთებულ შტატებში, საწყისი მომზადების კურსი, აქვს ბალტიის კოლეჯი დამთავრებული კაპტნის საკარიერო კურსი და საქართველოში აქვს სამეთაურო საშტაბო კოლეჯი კურსი დამთავრებული. არის დიდი პროფესიონალი, მას აქვს ასევე დიდი გამოცდილება სხვადასხვა თანამდებობებზე სხვადასხვა წლებში და მე და ბატონი შალვა გადავინაწილებთ დანარჩენ პასუხისგებლობებს, რაც შეეხება სამანევრო ელემენტების და უზრუნველყოფისა და საბრძოლო მხარდაჭერის ელემენტებზე პასუხისგებლობის კუთხით. ეს არის გუნდი, ერთი გუნდი, რომელთან ერთადაც მე ვაპირებ იმ ძირეული ცვლილებების გატარებას. მე მინდა მასმედიას თქვენ ფართო საზოგადოებას მინდა გთხოვოთ, რომ მხარი დაგვიჭიროთ მიმდინარე პროცესებში. თქვენს მხარდაჭერას აქვს არსებითად დიდი მნიშვნელობა, იმიტომ რომ ყველა ერთად ვაკეთებთ სახელმწიფო საქმეს. ამ საქმეში აუცილებელი არის ეფექტიანი და დადებითი ინფორმაციული კომპანიის წარმოება, რომელიც ჩვენ შეგვიწყობს იმ მიზნების განხორციელებას, რომელიც ჩვენ დაგეგმილი გვაქვს უახლოეს წლებში. ეს არის გადაწყვეტილება, რომელიც არის ორიენტირებული ჩვენს მისწრაფებაზე. ჩვენი მისწრაფება არის ნატოსთან მაქსიმალური სიახლოვე, მეტი ნატო საქართველოში და მეტი საქართველო ნატოში. პირველ რიგში მე მინდა მადლობა გადაუხადო თავდაცვის მინისტრ ბატონ ლევან იზორიას, გენერალ შტაბის უფროს ბატონ გენერალ ჩაჩიბაიას, იმისთვის რომ ეს არის უზარმაზარი პასუხისგებლობა და უზარმაზარი ნდობა იმისთვის, რომ ჩვენ როგორც ერთი გუნდი გავაგრძელოთ ის რეფორმები, რომელიც დგას საქართველოს შეიარაღებული ძალების წინაშე. ასევე პირველ რიგში მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ბატონ მინისტრს, ბატონ გენერალ შტაბის უფროსს
ჩვენი მხრიდან ჩვენ შევეცდებით მაქსიმუმი გავაკეთოთ იმ მიზნების მისაღწევად, რაც ბატონმა ლადომ გააჟღერა. ჩვენ გვაქვს დასახული მიზნები, გვაქვს დასახული ამოცანები და ჩვენ მზათვართ შევასრულოთ ის ძირითადი და ვიმუშაოთ იმ ძირითად პრიორიტეტებზე, რომელიც დასახული გვექნება და გვაქვს.